Маша σε μεγόπρεπο με με ότχε τγρή αυτοκέωαρ. Αία μοτχόνιτ, αία πλακατίτ, чем та ента дгас. Потом и Важа Малагурадзе, потом и Улдан Шелия. Халбатон и Русудан Абайядзе, потом и Кахабер Квинихидзе, потом и Паата Покрашвили, потом и Резо Загания, потом и Сосо Чхаркава. Тав саубропт ам темазе. Ту рас нишнавс. Залауплебис сакитхи. Рогоре акс ис митацебули режимс. Да ратом ари сауцлебели. Ром чвени гадарчени сакитхи, унда давицкот фактоприват. Соредам политикури проблемит, он залауплеба унда гава, гамогуджот хель да режимс, да, когда уцет залауплеба халс, мис канонер месакутрес. Маграм сакме и старис ром, висма канонер ма месакутрем ром ми госес залауплеба, ма сами си ганзрахвада сурвели унда гаачиндес. Минда куэла митсодес, ром чвени ак дгомис, Авари мизани мартла иски арарис ром, парламентис тавзомарем мемо михадос бодиши да ес сакмариси икнеба чемтвис сакме ис арис ром ам царцерас ак имитом вакетебт да имитом вахмованебт ром зогадат унда ицодес парламентис тавзомаремас да халхмац ром халхтан уртертоба საერთოდ უნდა იყოს ბოდიშებით უნდა ელაპარაკებოდეს თავის ხალხს და კეთილი უნდა ინებოს იმის მიუხედავად რამდენად ჭკვიანია თვითონ და რამდენად გაუმართლებელია ხალხი ემსახუროს მის დაკვეთას ანუ ეს მარტო კობახიძისთვის არ არის ყველა პარლამენტარს უნდა კონდეს ის განცდა რომ მისი ხალხი არის დამკვეთი მისი ხალხი არის მბრძანებელი იმის მიუხედავად რამდენი დიპლომის აფრიალება შეუძლია მათ ცხვირწინ და სხვადასხვა იმასაც უნდა გაუსვათ ხაზი რომ კაცილებით უფრო მეტია ჭკვიანი ხალხი გარეთ შეუდარებლად უფრო მეტია ჭკვიანი ხალხი გარეთ ვიდრე პარლამენტში ის წინააღმდეგ შემთხვევაში ხალხი უკეთესად იცხოვრებს და ვიდრე ცხოვრობს მოცემულ მომენტში ვითხოვთ მხარდაჭერას ვერ ვიტყვით რომ შედეგები არის ცუდი თავისთავად ცხადია ხალხი ინტერესდება მაგრამ უფრო ინტერესის გულისთვის ინტერესდება, უფრო მეტად ინტერესდებიან, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს უცხოელები დგანან და გვისმენენ და ინტერესდებიან პოლიციელები. Ну ეს გასაგებია, რატო ინტერესდებიან, მადლობა აღმერთს, რომ ჩვენ პოლიციელებთან ურთიერთობაში მაინც ვახერხებთ ჩვენი იდეების გარეთ გატანას. უკვე დავმეგობრდით კიდეც, გვეუბნებიან, რომ ღმერთო ახალი მოგიმართოთ და თავიან საქმეს ასრულებენ, ხო? მაგრამ ყველა შემთხვევაში უნდა მიუხვდეთ ყველა, ყველა უნდა მიუხვდეთ იმას, რომ განაახ, იმიტომ კი არ ვდგევართ, რომ მოგწლია და განასაერთოდ ვაპროტესტებთ რამეს, რა უნდა აპროტესტო, როგორ შეიძლება გააპროტესტო ის, რომ შენი მოსამსახურე შენ გეკცევა ცუდად და არ იქცევა სწორად. მაშინ როდესაც ძალაუფლების კანონიერი მფლობელები ვართ ჩვენ თვითონ, ხო? ჩვენ ვდგევართ აქ იმიტომ, რომ ხალხმა გაიგოს, რომ თვითონ არის უშუალო მონაწილე თავისი ძალაუფლებისათვის ბრძოლისათვის და თუ არ მიიღებს მონაწილეობას, ძალაუფლებას დაეპატრონება ის და პატრონობს კიდეც ის, ვინც იბრძვის ძალაუფლებისათვის და ამ ძალაუფლებას და ამ თავისუფლებას, რომელსაც ძალაუფლების მეშვეობით აღწევს, იყენებს თავისი ინტერესების დასაკმაყოფილებლად. ანუ შეუძლებელია შენ გქონდეს განზრახვა, რომ იცხოვრო კარგად, თუ რჩები მონის ფსიქოლოგიით და არ გინდა ძალაუფლება და ამ დროს გინდა რომ შენმა მბრძანებელმა, ვისაც ეს ძალაუფლება აქვს, გაჭამოს გასვას და გაცხოვროს როგორც თვითონ ცხოვრობს. ეს წარმოუდგენელია, მსგავსი რამ არასოდეს არ მოხდება, ამიტომაც ქართველო ხალხო ძვირფასო, მე აქ რომ მდგევარ იმიტომ, რომ თქვენ ყველას გაძლევთ მაგალითს, თუ როგორ უნდა ვიბრძოლოთ ძალაუფლებისათვის. თავისთავად ცხადია, ეს არის ჩვენი ბრძოლის პირველი ეტაპი. თავისთავად ცხადია, ამით ჩემი ბრძოლა არ დაკმაყოფილდება და არ დასრულდება. თავისთავად ცხადია, ჩვენ გადავალთ ბრძოლის მეორე ეტაპზე, მაგრამ სანამ მეორე ეტაპზე გადავალთ, მანამდე რაღაც მინიმალურ დონეზე მაინც უნდა შევასრულოთ ჩვენი პირველი ეტაპის ამოცანა. ხალხიც რაღაც რაოდენობა მაინც საქართველოში უნდა გაიგოს, რომ ერთადერთი შანსი ქვეყნის გადარჩენისა მდგომარეობს ძალაუფლებისათვის ბრძოლაში. და თუ ჩვენ
აი ამ ბრძოლას არ დავადგებით, მინდა გითხრათ, რომ ვითარება, ზოგადი პოლიტიკური ვითარება საქართველოს რეგიონში იმდენად რთულია, რომ შეიძლება ეს ძალიან ძვირი დაგვიჯდეს და შეიძლება გაგვამეორებინოს ის უბედურება, რომელი უბედურებითაც დავიწყეთ გასული საუკუნის 90-იანი წლები. გვინდა ჩვენ ქართველებს ომი იმის გამო, რომ ასე დაგვაპირისპირეს, შეუძლებელია ნორმალურ ადამიანს ვინმე სუნდობოს. ჩვენ სამწუხაროდ დაყოფილები ვართ ზვიადისტებად, ნაცებად, მიშისტებად, ბიზნისტებად, კიდე ვიღაცისტებად და არავითარ შემთხვევაში არა ვართ თავისუფლებისტი ხალხი. ასე გაგრძელება უბრალოდ აღარ შეიძლება. ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ მებრძოლი ჩვენი ძალაუფლებისათვის. განაცხადეთ მხოლოდ პრეტენზია, განაცხადეთ მხოლოდ სურვილი, განაცხადეთ თქვენი ნება, რომ თქვენ ეს გინდათ და ჩვენ ბრძოლის მეორე ეტაპზე ლეგიტიმურად და კონსტრუქციულად ყველანი ერთად გადავალთ. სიკეთით გვატაროს ღმერთმა. მადლობა ყურადღებისათვის. მე ხვალ კიდევ ვაფიქნები და 26 დღე მაქვს დარჩენილი, 26 დღის განმავლობაში ვიქნები აი აქ და ვისაუბრებ ხალხთან. ვისაუბრებ ხალხთან, ჩემს მეგობრებთან ერთად. წარმატებები ყველას.